იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. დადი, დადი, ბიჭო, დადი. ზემიდან უნდა დადო აბაზე. აი. ჩაგაკალი დუშაში ხელში, ა? დუშაში რა გერდე ესი? ეუ, არ უნდა დამედვა მაგეს. რა გინდა? ითამაშე, მიდი, ითამაშე. უ, დვალიშვილზე ვარ ისე გულნაწყვეტი, კაროჩე, მეტი რო არ შეიძლება ასე. რა გინდა, აი, დვალიშვილთან რა? რა მინა ბიჭო, ენინა დრამას მთელი საქართველო მოატარა, გეიგე. კაი, ინინა დრამამ ახლა არ იცის, მაგრამ თვითონ მაინც ეთქვა ბიჭო, რომ ქვენატკოცაში შევიაროთ ერთიო ბიჭო დვალიშვილი. შევი ჩერჩეტი ხო არ ხარ? ო, მე ვარ მთელი საქართველო მოატარა. მთელი ქვეყნის იმაში ღირსშესანიშნაობები აჩვენა. ქვენატკოცაში რა უნდა და ვი? დეინახე. ანუ არ გვააჩვენა ღირსშესანიშნაობები მაგის თქმა გინა ბიჭო. სოფლის გადმოსახვევში სამი ჩასარიცხი აპარატი დგას სხვადასხვა ბანკის ბიჭო. მასე დევიწყო თუ მასე გინდა. ბენზინკალუკა არ გაგიხსნეს იქანა გვერდზე. მაგდენი ახლა რა ხარ? რო ჩამოუხვევ 100 მეტრში 100 წლოვანი მუხა არ დგას, 100 მეტრში 100 წლოვანი ბიჭო. მეტი სანახაობა რა გინდა? ვახა მეც კი დამწყდაგული იმაზე ნინა დრამაზე. მე ხო იცი ტყილა არ ვიტყვი ბიჭო, რაც არა, დამწყდაგული ნინა დრამაზე და ქვენატკოცა რა ფრა უნდა იცოდეს ნინა დრამა ბიჭო, გეიგე, მაგაზე მეშლება ნერვები. მოდი, ითამაშე. კიდე ჩამოვლიან მაგენი საწავ. ესე აქანა. ის ნახე ბიჭო, ტრამპა რა სპეცოპერაცია ჩაატარა ვიო. ა? იჭირა თუ არა საათ ნახევარში მადურო ჯიგარ. აი, მასე ბოთიც არ შეიძლება და ალალი არ უნდა იყოს. რა ის სპეცოპერაცია ჩაატარა? ხო, რატო არ ალალი? რა ის სპეცოპერაცია ჩაატარა? ხო, რა? ტრამპი და მადურო ძმაო. ტრამპი და მადურო არიან ასე ერთმანეთთან. შენ მასწავლი მაგას, უნდათ რომ დაასტირო მთელი სოფლიო იმას. ანუ რა გინდა ახლა თქვა რომ სპეცოპერაცია ჩატარდა იმიტომ რომ ტრამპან წეიყვანა რომ გიჭირშენეო და ვითომ გადაიყვანა ამერიკაში. აგეხილა თვალები, აგეხილა. მაგ ტრამპა რა, ტრამპი რომ მოდიოდა, მე მივდიოდი, მაგა რა უნდა გამომაპარო. სად მიდიოდი ბიჭო, ქვენატკოცას არ ხარ, გაცელილი ბიჭო. გაჩერდი, ახლა, გაჩერდი. ჩამოდი ბიჭო, მადანა ერთი სეია. ვითამაშე, რა გინდა ფანჯისე. ფანჯისე და გევიარე. ო! კაი გამარჯობა თქვენი. შეგინაცვალე, ნუ და ბარიტო დადის, ბარიტო. მევიდე სოფლის აშიკი. ხო, ბარი რა. ბარიტო დადის აბზაბთაში. მოგნისე ჭური. არა ბიჭო. რა ქერე საიშო თაგვისარა. უ, აბა 25 ლიტრა გამომივიდა სუფთა წვენი. 25 ლიტრა ღვინო რაში უნდა გიყოს ბიჭო, ნუ გადამრე. ბიჭო, შარშა სულ არ მქონდა მეყოდა ეხა წელს 25 ლიტრა არ მეყოფა ფაქიზზე. ჩვენ ღვინოებზე ხარ გაზდი. ო, დაჯექი აგერ ბიჭო. აგერ დამჯდები ბიჭო. დაჯექი. დავაი, აბა. აბა, მოგები ეხა შეგეცოდინება ეს ახალი ამბები. აი. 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 ის თუ იცით თქვენ ილონ მასკი და ტრამპი რატო აღარ ძმაკაცობენ? რატო? ეი ცაცადე ვიცი. მიდი აბა რატო ბიჭო და ტრამპი მისულა თურმე გაწყვეტილი მთველი სახლში. და მელანიას ეუბნება თურმე ნასკი გამხადე ქალო და იმან მასკი გახადა. ნუ დაშორდა. რა ვაბოდიანო რა ჩერჩეტო. ძაღლიშვილი ვიყო ბიჭო თუ არც სიმართლეს არ გეუბნებოდეს, მაგო რატი მითხრა ძამუკაშვილი. ვინ არა? ვირა ჩემი ძმა, ძმაო, ეგ თბილისში სწავლობდა, ეხა ამერიკაშია შეძმა. არა, რატი ამ თუ უთხრა პრინციპში რომ შეძმას ვიცავარ, ვარ, ნასკი გამხადა თურმე გახადა მასკი. კაცი, მე ჩემი რჩევა არის დავანებოთ თავი ამ პოლიტიკას და ამ მხედველობას და რაღაცეებს და ჩვენ რაც ვიცით, იმაზე ვილაპარაკოთ ვი. ავაი, ვენი. ისე ეს ხელოვნური ინტელექტი მაგარი ჩამთრევი რაღაცა ყოფილა ბიჭო. აბა მიდი. იმ დღეს მივწერე, ჩარტ-ჯიპიტი რო არის, ხო იცი? რა რო არის? ჩარტ-ჯიპიტი. ჩარტ-ჯიპიტი, ბიჭო, ჩარტ-ჯიპიტი კი არ ქვია მაგას. ჩარტ-ჯიპიტი. ჩატ არის მესიჯობა ხო არის და ჩატ-ჯიპიტი ბიჭო, მე არა ბიჭო, ჩარტი არის, ჩარტ-ჯიპიტი ქვია მართალ. ხო, რაც არის, რა მნიშვნელობა აქვს? იმ დღეს მივწერე, ეგ რა ვახარ თქო. კარგა, შენ რა ვახარო გიორგიო? მე ვთქვა ხო არ დავლიოთ თქო. დავლიოთ, აბა რა უნდა ვქნათ? კაი. შენ ძმობას ვიცავარ, ისე შევყევით, კაროჩე, დილამდე. სუითი მიზნად ეტავადირეს. მე? რა მერე აწი თქვენ არ მოგი კარგი ეხა საგეძებო თქვენ აგერ ჩოუჯდებით ჩატ-ჯიპიტი აი რა ლოთი საგეძებო თქვენ ლოთი არ რა მაგას ბიჭო აგერ რა განახო მაგაცადები მაგას მე ეს დეინახე რა განახო ზალიას რო ხარ რომ მშობიარობს AI-ს გავაკეთებიე ჯიგარ შეხედე ბიჭო ნახე შეხედე ბიჭო შეხედე შეხედე დავდი გეგონა რა გიმალევა ნახე ძროხა 9 ძუძუა მერე ბიჭო დახვეწავე ნელ-ნელა ამ AI-ს ბიჭო გეიგე და აღარ იქნება ჩაულე ვერ გეიგებ სიმართლეს და იმას მერე AI რა გააკეთა ხელოვნური ინტელექტი მაგ რა გააკეთა ვეღარ გეიგებ ბიჭო გეიგე ამას ახლა წევიღებ ძმაო დავდე Facebook-ზე იქანა და. ინტერნეტში და რაღაცას იზავს. შეხედე რა ბორიალო, სუფთა კონტენტ კრეატორი არ არის. ვიზი ამბობ მაგას? შენზე ვამბობ. შენ ბიჭო ახლა ნერვები აღწყებ ამას, შენ ძალიან ხო არ გამიუზრდელდი ბიჭო აქა. ნერვები არ მომიშალო ბიჭო, რა შემაჩვიე ენა შენე ბიჭო. მე იცევი რა იყო კონტენტ კრეატორი, ლახა კი არა. რა არის აბა? რას ნიშნავს? არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ლახა არ იქნება. კაი ბიჭო, რა იყო? სალანძღავად კი არ მithქია კაცო და აბა რა, კონტენტ კრეატორი და ეს თუ გეწყინა ძმაო, არ მინდა ეხლა, არ მინდა არაფერი და საწყინა, საერთოდ არ გვინდა ეს AI და იმაზე, რაც ვიცით და რაც არის ჩვენი სალაპარაკო და რაზე შეგვიძლია ვიმსჯეროთ, ვილაპარაკოთ იმაზე. ოდა ილაპარაკე იმაზე ვი. ქვეყნის გადანაწილება რომ მიდის თუ იცით თქვენ? აბა მიდის ქვეყნის გადანაწილება რა ვაფშე უიმე სად მიდის კი არა ბიჭო მიდის და მალე დასრულდება ამ პროცესს თუ ვაფშე ქვეყნებში გადანაწილება მიდის და ქართველებმა თუ დავაგვიანეთ იქაც დარჩევათ ინდუსებს შენი საქართველო და მიყარე მერე კაკალი. ინდუსებს რა უნდა ინდუსების რას გეშინია ბიჭო მაგენი მაპზე ვერ არჩევენ გზა სად უნდა მიერე მაგენი მიმართე გადანაწილებაზე ისე რა ენა გაქვს შენ კარგ ძაღლო შენ ბიჭო შენ ნუ მეუბნები თქო მაგ კარგ ძაღლს დაიმართო რამდენჯერ უნდა გიხარ ძაღლის მნიშვნელობა მაინც ხო იცი ხო გავიგე მაგრამ არ სიამოვნე არ მომწონს მაო რომ მეუბნები კაი რო დაწყვიტეთ ერთმანეთი რა იზა პირველად გეწყინა მართლა შეგავიგე რა რა იყო შენ მართლა რა მოგივიდა არ მომწონს არ მომწონს მას ბევრი რამე არ მომწონს მაო მე მაგრამ მას ესა ეს თორობა არ მომწონს მაო რა დასამალი არის, ახლა არ მომწონს, მაგრამ ვინ მოგყავს მაგაზე უკეთესი? ვისაც ყვას? თავარი არის მშვიდობა არის და ბომბები არ გვაცვიო თავზე და კიდე იმას არის რა ქვია სიტყვის თავისუფლება არის და რას ვამბობთ, რასაც ვამბობთ და იმოშვებით არ გვიშინია ხმამაღლა რაღაცების ლაპარაკი. რატო არა მე ხმამაღლა? აზორა. ჩანდები დავწერე. რამდენი ხანი უნდა იჯდი ახლა მადანა? ადე გამე ერთი წამოდო მამეხარე იქ. ის გაჩუნდი შენ? ის GoPro-ი თუ რაც ხაჯანდება როა, მაგი ჩამირთე, წამოდი მამეხმარე. რა ადგინა GoPro-ს ჩართვა ახლა, ან რა ვიცი მე GoPro-ი. ვიდეო ბლოგი უნდა გადავიღო, ბიჭო და დავდვა Facebook-ზე. რომელი გადაიღო? ბლოგი. ბლოგი, რა, სახლებს რო აშენებენ, რა, ბლოგით აშენებენ სახლებს, კალი. შტერი არ არის ახლა. მაგი არის ბიჭო ბლოგი. მე უნდა გადავიღო ბლოგი, ვიდეო ბლოგი. რას იღებ მერე, რა იღებ? რას იღებ და ხალხს უნდა ვასწავლო რა ფერ მოვწოლო ძროხა ისე რომ კუდი არ მოგვარტყას ამ მოწვერვის დროს და უნდა დავდო Facebook-ზე, რაც ხა მონეტიზაცია არის ჩართულიო და იქნება დამიწეროს 1-2 ისე კაპიკი. რავა თამუნალე ყვაიშვილი როდებს რაღაცეებს, მე რატო არ უნდა დავდო? იმის ვიდეოებს აქ ნახვებ და მაგი ჩემგან იპარავს ყველაფერს. ადექი ახლა ქალო ახლა დამამთავრებია ესეთი ხელი აქანა 20-ზე არის თამაში მოვა. მიდი მაკიაჟს გევიკეთებ და უნდა გადავიღო ძროხა. ჯერ სანახე GoPro-ი რა არის GoPro-ი ის ვიცოდი. მე რა ვიცი მაგი ჩართვა. რა არის მაგი? ავას უყურე რა გავაკეთე იმით AI-ით. მოჩვენე. აზორა. შენ რო გიაიას ქალთან ბურჯღრაობა გავაკეთები უყურე ავას უყურე ის რა მოგეხუტევა გეკონწიანება. რა თუნდა მაგაზე AI მე. უყურე. რა თუნდა ბიჭო მაგას? რა თუნდა მაგას AI ბიჭო, მოდი აგე რა განახო. საწევი და ტელეფონის. მაცადე. მოდი ბიჭო აგე. მიხედე ამაზე AI არის. AI არის ეს. AI-ს გააკეთებია ბიჭო. რა გავაკეთე AI არა ის ბიჭო, ნაღდი არის მაო. მე ისა მაჩვენი აგერ ბიჭო ეს AI არის ახლა უეჭველი ესე ვია. AI არა ის არის კიდე რატო შენზე ნაკლები ლამბერსექსუალი ვარ თუ რა არის? შენ ბიჭო რა გინდა ბოლოს და ბოლოს რა გინდა? აი ლამბერსექსუალი რა იყო? ხო არა გინდა შენ რა ყველაფერი იცი რა გინდა? რა არის ლამბერსექსუალი? კაი არის ლამბერსექსუალი. აი ბიჭო აი კი არა ძალიან ბოლოს და ბოლოს ენა შემაჩვიეთ ბიჭო აქანა. აი ბიჭო კაი სასწრაფოდ კი არ მithქი აგერ ხელი მოდი. აი ვეიცი აგერ უყურე გიაიას სახლი იწვის წამოდი რა იქნება. AI იქნება მაგი არ იქნება. არის და გიაიას სახლს რა დაწვავს შანსი არა. ამაზე კი იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.